მოგესალმებით, მე თერმოინე სარძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში სტუმრად სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების ხელშეწყობის ცენტრის ხელმძღვანელი ნინო რუხაძე ყავს. სწორედ მასთან ერთად ვისაუბრებთ, თუ რა ნიშნავს ადგილობრივი ბიუჯეტი, ბიუჯეტის გენდერულად პასუხისმგებლიანი დაგეგმვა და როგორ შეიძლება ამ პროცესმა უფრო მეტად ინკლუზიური გახადოს ადგილობრივი ბიუჯეტი. მოგესალმებით, გაბატონ ნინო, მადლობა რომ გვერთვით. გამარჯობა. გენდერული ბიუჯეტირება, ასე ვთქვათ, არ არის ისეთი ტერმინი, რომელიც შეიძლება ყოველდღე გვესმოდეს. ჩვენ მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, მაგრამ მოკლედ რომ გავმარტოთ, რას გულისხმობს ეს და შემდეგ უკვე ვრცლად განვიხილოთ გადაცემის მიმდინარეობისას. დიახ, გენდერული ბიუჯეტირება ძალიან მარტივად, რომ ვთქვათ, ეს არის ისეთი ტიპის ბიუჯეტირება, სადაც ფაქტიურად იმ თანხებს, რომელსაც მუნიციპალიტეტი განკარგავს, სწორად პასუხობდეს ქალებისა და კაცების განსხვავებულ საჭიროებებს. აი, ეს არის მოკლედ, როგორც შეიძლება დავახასიათოთ ჩვენ გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტი. განსხვავებული საჭიროებების მქონე სხვადასხვა სოციალური ჯგუფების წარმომადგენლების მოთხოვნებს და საჭიროებებს პასუხობდეს ბიუჯეტი სწორად. აი, ეს არის გენდერული ბიუჯეტირება. გავთან აი მსგავსი სახის ბიუჯეტირებას რა დადებით შედეგი შეიძლება ჰქონდეს მოკლევადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში საუბრის დროს. პირველ რიგში შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის დემოკრატიზაციის პროცესის გაძლიერება, გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება, მართველობის კარგი მექანიზმების დანერგვა ადგილობრივ დონეზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად პოლიტიკის გამჭვირვალობის კუთხით და მასში საზოგადოების ფართო მონაწილეობის კუთხით, იმიტომ რომ ესეც მაღალია სამოქალაქო ჩართულობა, რაც უფრო მაღალია სამოქალაქო ჩართულობა, უფრო უკეთესია ყველა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ყველა საზოგადოების ყველა ფენაზე კარგად მორგებული ბიუჯეტი. როცა ამ გენდერულ კომპონენტებს ავლით, გამოდო ბუნებრივია უნდა მოხდეს იმის გააზრება, თქვათ დღეს სად ვართ და საითკენ მივდივართ. დღევანდელი გადმოსახედიდან ეხლა მიმდინარეობს მუშაობა 2023 წლის ბიუჯეტზე. რამდენად ხედავთ ამ კომპონენტის გათვალისწინების ნაცვლად, აი გადაცემის ჩაწერამდე მეც შევეცადე რომ გადამავლო თვალი, ასე ვთქვათ, რაღაცა მნიშვნელოვანი სიტყვები, რაც შეიძლება რომ მოვიადინო პირველი მოგვადგეს, ასე ვთქვათ, გონებაში გენდერულ ბიუჯეტირებაზე საუბრისას, შეიძლება იყოს მშობელი, მამები, დედები და არ ვიცი, არ შემხვედრია მაგალითად სიტყვა ქალები ან ქალი ან მშობელი. ან მშობლებზე საუბარი თუ არის, არის ძირითადად ასე ვთქვათ ბავშვიანი დედები და არა ბავშვიანი მამები. აი რა უნდა ჩაიწეროს მოკლედ რომ ვთქვათ ბიუჯეტში, რაც შემდეგ მოგვცემს იმის საქმეს, რომ ეს კომპონენტი გათვალისწინებულია ბიუჯეტირების პროცესში? იცით, რაშია საქმე. ამ ეტაპზე ზოგადად ყველა ბიუჯეტს, ყველა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს სჭირდება გენდერული ანალიზი, გენდერული შეფასება. სამწუხაროდ ჩვენ არ გამოვდგებით, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა გარკვეული ცოდნა და გამოცდილება გვაქვს ამ მიმართულებით, მაინც არ გამოვდგებით ამ სფეროს შეფასებლად. არსებობს ბიუჯეტის გენდერული შეფასების მეთოდოლოგია და სახელმძღვანელო შემუშავებული, რომლის მიხედვით წესით უნდა ხდებოდეს ყველა მუნიციპალიტეტის და მათ შორის ჩვენი ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის შეფასება და ჩვენი დაუშვათ ესე გადახედვით გეთანხმებით, როდესაც ჩვენ გადავავლებთ თვალს ბიუჯეტს, მართლა ნაკლებად ჩანს წარმოდგენილი ინდიკატორები, მაგალითად განსაზღვრული, რომელიც განსაზღვრავს, რამდენად ეს პროგრამა ან ფ-პროგრამა არის მორგებული ან გათვალისწინებული ქალთა, გოგონათა საჭიროებაზე, ან რამდენად მორგებულია ასევე სხვადასხვა. როდესაც ჩვენ გენდერზე ვსაუბრობთ, ასევე უნდა ვისაუბროთ იგივე შიშველ პირებზე და სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებზე.
და ერთი შეხედვით, თუმცა ძალიან ესე მე რასაც ვუყურებ ჩვენს ბიუჯეტში არის რაღაც საკითხები, რომელიც მორგებულია ქალებისა და კაცების საჭიროებებზე, მაგრამ ინდიკატორები არ ჩანს. ინდიკატორების განსაზღვრა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ პირობებში, როდესაც ბიუჯეტის პროგრამების შედგენის მეთოდოლოგია, რომელიც დამტკიცებულია ფინანსთა სამინისტროს მიერ, აი კაც არის მითითებული ჩანაწერი არსებობს, რომ აუცილებელია გაკეთდეს ყველა პროგრამის და პროგრამის თვის გენდერული ასპექტის შეფასების ინდიკატორი. და აი ამის გასაკეთებლად ჩვენ ვისაუბრეთ, რა არის ასევე საჭირო და ვინ უნდა გააკეთოს და რა რესურსია ამისთვის საჭირო. რა თქმა უნდა, ადამიანური რესურსია პირველ რიგში საჭირო და ასევე ნება, რომ მუნიციპალიტეტს, თვითმმართველობის წარმომადგენლებს ჰქონდეთ ის ნება, რომ ეს საკითხი და გააზრება იმისა და გაცნობიერება, რომ ეს საკითხი არის ნამდვილად მნიშვნელოვანი და აუცილებელია ის თანხები, რაც იხარჯება ბიუჯეტით, თანაბრად პასუხობდეს ქალებისა და კაცების გოგონებისა და ბიჭების საჭიროებას. რომ პასუხობდეს და რომ ინდიკატორებიც, რომ გენდერული შეფასების ინდიკატორიც, რომ ჩაიწეროს პროგრამებში და ქვეპროგრამებში, ამისათვის უნდა არსებობდეს გარკვეული კვლევები, უნდა არსებობდეს სტატისტიკა, რაც სამწუხაროდ სქესის მიხედვით დაყოფილი სტატისტიკა არ გვაქვს, შესაბამისად ძნელია ამის გაკეთება. ამიტომ პირველ ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ გაკეთდეს, ანუ კვლევებზე დაფუძნებული იყოს ეს ყველაფერი და კვლევების შედეგად მერე მოხდეს უკვე ამ ინდიკატორების შემუშავებაც. აი, ჩემი მომდენო კითხვაც პრინციპში ამას ეხებოდა. ბუნებრივია, ადგილობრივი ბიუჯეტის დაგეგმისას ადგილობრივ გარემოს უნდა იყოს მორგებული ეს ბიუჯეტიც. აი, თუ რა სახის კვლევა უნდა ჩატარდეს წინასწარ უშუალოდ დაგეგმის პროცესამდე, სანამ ვთქვათ მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილების მიღები პირები და ორგანოები, რა სახის კვლევა უნდა ჩატარდეს თქვათ რეგიონში ან მუნიციპალიტეტში, რომ შემდეგ მოხდეს ამის ანალიზი და მის ინტეგრირება უკვე შემდგომ ბიუჯეტში? კვლევები მრავალი მიმართულებით შეიძლება ჩატარდეს და გაკეთდეს. მე ნუ ისიც მესმის, რომ მუნიციპალიტეტს ამაზე შეიძლება არც ადამიანური რესურსი და არც ფინანსური რესურსი შეიძლება საკმარისი არ იყოს, მაგრამ არსებობს გარე დახმარება, ეგრეთ წოდებული, თუნდაც ავიღოთ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთა რესურსის გამოყენება შეიძლება და მათი მეშვეობით ჩატარდეს სხვადასხვა ტიპის კვლევები. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ძალიან მარტივი, ხა ბევრ ამას რო არ შევეხოთ, ძალიან მარტივად, აი ნებისმიერ სოფელში შევიდეთ და ელემენტარული ფოკუს ჯგუფების მეშვეობით თუნდაც მოხდეს გამოკითხვა, რომ აი რა ტიპის, რა განსხვავებული საჭიროებები არსებობს აი ამ კონკრეტულ თემში ქალებისთვის და მამაკაცებისთვის. ზოგადად, ნუ არ არსებობს, ნაკლებია უბრალოდ ამ ასეთი პრაქტიკა, ნუ ცალცალკე სასურველია, რომ ცალცალკე ტარდებოდეს ფოკუს ჯგუფი, რომ რომ მარტივად და ადვილად მოხდეს ინფორმაციის ამოღება. ნუ ამის მეთოდოლოგიებზეც ახლა ჩვენ აქ ალბათ ვერ ვისაუბრებთ, თუმცა სიძნელეს, ეს დიდ სიძნელეს არ წარმოადგენს. ძალიან მარტივად შესაძლებელია პირველ ეტაპზე თუნდაც, თუ ესეთი არ იქნება ეს კვლევები ძალიან მასიური და ესეთი მრავლისმომცველი, აი ამ თუნდაც ამაზე ორიენტირებით და ფოკუსირებით, რომ რა კონკრეტული საჭიროებები არსებობს ამა თუ იმ თემში ქალებისთვის და კაცებისთვის, გოგონებისთვის და ბიჭებისთვის. ასევე საინტერესოა, აი რეგიონის მასშტაბით ადგილობრივ მმართველობებში რამდენად ყოფილი ამ სკავსი პრაქტიკა გასულ პერიოდში, ან რამდენად რასახის კომპეტენცია ჭირდება მსგავსი სახის ბიუჯეტირების პროცესს, რომ შესაძლოა თქვათ არსებობდეს მზაობა, მაგრამ არ იყოს საკმარისი კომპეტენცია იმისა, რომ თქვათ მოხდეს გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტის შექმნა. რამდენად, ასე ვთქვათ, გრძელი პერიოდი ჭირდება თქო ამ კომპეტენციების შეძენას და რამდენად არსებობს ეს კომპეტენცია დღეს და პრობლემები თვითონ?
კი, ფაქტია, რომ ბოლო წლებია ამ საკითხების მიმართ საკმაოდ ისეთი აქტუალური აქტუალურად მიდის ფაქტი, როგორც ადგილობრივ დონეზე ყოველ შემთხვევაში ხდება სხვადასხვა ტრეინინგების ჩატარება ამ საკითხის მიმართ, ადგილობრივი თვითმმართველობების, წარმომადგენლების, ცნობიერების ამაღლების კუთხით. თუნდაც ახლა მაგალითად ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენი რეგიონის სამი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა მიიღეს ტრენინგში მონაწილეობა, რაც გულისხმობდა სწორედ გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტირების და სამოქალაქო დაგეგმვის ან ჩართულობის საკითხებს, და საკმაოდ ისეთი კარგი ცოდნა შეიძინეს და მხოლოდ ჩვენი პროექტის ფარგლებში, არა, მე ხშირად მესმის, რომ ამ მიმართულებაზე ექცევა ყურადღება და შესაბამისი გარკვეული ტიპის გადამზადება. თუმცა მაინც რომ ვთქვათ, ეს საკმაოდ რთული საკითხი, ასე მარტივი არ არის, თან პრაქტიკაში არ არსებობს და ახლის დანერგვა მაინც და მაინც ადვილი არ არის, თუმცა მიუღწევადი ნამდვილად არ არის. ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე ძალიან ადვილად არის შესაძლებელი ამ დარგის სპეციალისტების გამოყენება და პირველ ეტაპზე სწორედ მუნიციპალური ბიუჯეტის გენდერული შეფასების გაკეთება, და გენდერული შეფასების გაკეთების შემდეგ უკვე ადვილია დაიგეგმოს რა მიმართულებით, რომელი კუთხით არის გამოსასწორებელი მდგომარეობა და რა უნდა გაკეთდეს, რომ ბიუჯეტი იყოს უფრო გენდერულად მგრძნობიარე. Dacă cabotan sat ce izleva poleze metat movie azreb de tkat generalul curs nu are am componente și rasa his proiecte ze și aris cansa cu trebuit mișul la ori de sensitiv ori romsca și componente bigat ori sinebuli o scarta imi s-a arătat cuat ce ați lui fost cuat dacă se programă și ați și mă gândesc practica și s-a dat aris poleze metat mișul la ori rom am cu trhitat și fedos stăt pascus găbulma organom proiecte. Ზოგადად, როდესაც ჩვენ ბიუჯეტზე ვსაუბრობთ ხოლმე და როდესაც აი დისკუსია გვაქვს ხოლმე, ხშირად მაგალითად ესეთი ის მოაქვთ, რა ქვია, არგუმენტი, რომ იცით რა, ბიუჯეტი ყველასია და ბიუჯეტი რო დგება და თანხა იხარჯება და რა პროექტებიც და პროგრამებიც და პროგრამებიც ხორციელდება, შესაბამისად ეს ყველას ეხება. რა თქმა უნდა, ზოგადად რო ვიფიქროთ, კი, ნამდვილად ასია, მაგრამ ეს არ არის მაინც სწორი განსაზღვრება. ანუ ყველა პროგრამას და ყველა იმ პრიორიტეტებს, რაც ბიუჯეტში არსებობს, და პრიორიტეტების შესაბამის პროგრამები და ქვეპროგრამების, მაინც უნდა ხდებოდეს, აი ინდიკატორებზე ვლაპარაკობდით, ინდიკატორების მიბმა, გენდერული ასპექტების გათვალისწინებით, და შესაბამისად ეს მოგვცემს უკვე მეტნაკლებად, ესე იგი, გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტს. თუმცა რაც შეეხება ყველა პროგრამას, რაც არის ახლა მაგალითად ჩვენ მუნიციპალიტეტში ახალციხეში გვაქვს ხუთი პრიორიტეტი და პრიორიტეტების შესაბამისი პროგრამები, ყველა დავიწყოთ თუნდაც ინფრასტრუქტურული პროექტები და ინფრასტრუქტურა პრიორიტეტი და მისი პროგრამა, ასევე თუნდაც სოციალური დაცვა, განათლება, სკოლამდელი განათლება, ყველა აი ამ პროგრამა, ყველა ეს პროგრამა ითვალისწინებს გენდერულ საკითხებს. რა თქმა უნდა, მუშაობა ხდება, მორგება ხდება ამ საკითხების იმ პრობლემების მოგვარებაზე, მაგრამ რადგანაც ანალიზი არ კეთდება და ინდიკატორი არ ჩანს, მაგალითად, აი თუნდაც ამ სოციალური პროგრამით ვერსად ვერ ვნახავთ, რომ აი მაგალითად რამდენ ქალს მოემსახურა, ან რამდენმა მამაკაცმა მიიღო იგივე მომს სერვისი, აი ამ კუთხით უნდა ხდებოდეს შეფასების გაკეთება და შესაბამისად დავინახავთ, რომ კი, ნამდვილად ყველა პროექტში მეტნაკლებად გათვალისწინებულია გენდერული საკითხები. თუმცა ერთი შეხედვით, რო გადავავლებთ ბიუჯეტის პროექტს და ბიუჯეტს თვალს, თითქოს ეს არ ჩანს. ამიტომ არის საჭირო, რომ მოხდეს ჩანაწერების გაკეთება პროგრამისა და ქვეპროგრამის აღწერებში. თუმცა აი ხო, თქვენ თქვით, რომ როგორი ტიპის პროექტები უნდა გაკეთდეს, რომ მაგალითად იყოს
ჩანდეს, რომ ეს არის რაღაცა ქალის საჭიროებებზე მორგებული, ხო? აი აქვე ჩაგეკითხებით მაგრამ ხო გასული პერიოდის განმავლობაში ნუ წლებს გულისხმობ რა თქმა უნდა ხშირად დამდგარა სხვადასხვა უწყებების სამუშაოებზე საუბრისას კოტირების საკითხი. აი რამდენად შეიძლება ეს კომპონენტი იყოს შემოტანილი ამ შემთხვევაში ადგილობრივი ბიუჯეტის ბიუჯეტზე მუშაობის პროცესში და რამდენად ასეთ შეიძლება მოკლედ რომ კოტირების საკითხით დარეგულირდეს, ან უფრო დაუახლოვდეს იმ სასურველი შედეგს რაზე. კოტირების საკითხში რას გულისხმობთ, რომ მაგალითად გადაწყვეტილების მიღების პოზიციებზე იყვნენ ან საკრებულოში იყვნენ წარმოდგენილები? ამაზეც მოგვიანებით კითხავთ, თუმცა აი თქვა პროგრამების განხორციელების პროცესში ხანდახან ამისხმობთ, რასაც კი ბატონო, ადამიანის ჯგუფებზე არის მორგებული პროექტები, ხო? რამდენ შეიძლება სხვა კოტირება იყოს კი ბატონო, პროექტების პროექტებთან მიმართებაში, რომ მაგალითად ქალებისთვის ან ქალებზე მორგებული პროექტები კეთდეს და განხორციელდეს. ამისთვის პირველ ეტაპზე ძალიან მარტივია, ამისთვის პირველ ეტაპზე მაგალითად ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება გენდერულ ბიუჯეტირებასთან ერთად სამოქალაქო ბიუჯეტირების დანერგვაც, სადაც მაგალითად წინასწარ გამოყოფილი თანხით უშუალოდ, აი მაგალითად ერთ წელს თუ ყველა წელს არა, რომელიღაცა წელს უშუალოდ ორიენტირებული იყოს და ფოკუსირებული იყოს ისეთი პროექტების განხორციელებაზე, რომლის ინიცირებასაც გააკეთებენ მაგალითად ქალები საკუთარ თემში ან საკუთარ საცხოვრებელ გარემოში რაღაცა კონკრეტული პრობლემის გადაჭრაზე ან ქალთა სხვადასხვა საჭიროებების გადაჭრაზე. ეს იქნებოდა მაგალითად პირველ ეტაპზე ძალიან იდეალური ვარიანტი, რისი გაკეთებაც მარტივად შესაძლებელია, თან არც ისეთ პრობლემას წარმოადგენს. ანუ ესეც დასახელებია. ანუ ბევრი ადამიანი მაგალითად კოტირების წინააღმდეგია, მაგრამ იქედან გამომდინარე, რომ ფაქტიურად ჩვენ საკმაოდ დიდი პრობლემის წინაშე ვდგავართ, მიუხედავად იმისა, რომ გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებით გარკვეული საგანმანათლებლო და პოლიტიკის რაღაცა შემუშავების მხრივ პროგრესი გვაქვს, ნამდვილად გვაქვს ეს პროგრესი, მაგრამ პრობლემა გვაქვს აღსრულებისა და განხორციელების კუთხით. ამიტომ ამ პირველ ეტაპზე მაგალითად ძალიან კარგი იქნება კოტირებით ბევრი ამ საკითხის მოგვარება. და თქვენ წაღან აპირებდით საუბარს და შეგაწყვეტინეთ კიდევ ვითხოვთ რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად რომ მაღალთანხმდებობის პირქალებსაც ხედავდეთ, იმიტომ რომ მაგალითად ახალციხის მაგალითზე რო ავიღოთ, თქვა რომ ხედავთ ქალ საკრებულოს თავმჯდომარეს ან მის მოადგილეს, ასევე რო ხედავთ ქალ მოადგილეს მერის შემთხვევაში, აი რამდენად საჭირო რამდენად დიდია საჭიროება რომ თქვა უფრო მეტი ხელშეწყობა იყოს და მოტივაცია რომ ასე ვთქვათ ნამდვილად ქალების საჭიროა გაძლიერება რეგიონში. ნამდვილად ქალებს და მამაკაცებს უნდა ქონდეთ თანაბარი შესაძლებლობები, თანაბარი პირობები განვითარებისთვის და შესაბამისად ასევე თანაბარი პირობები და შესაძლებლობები იმისათვის, რომ მათ შეძლონ წამყვანი პოზიციების დაკავება, გადაწყვეტილების მიღების პოზიციებზე ყოფნა, რასაც მე პირადად ძალიან მივესალმები და აუცილებელიც არის ნამდვილად. პრინციპში ამით ჩემი შეკითხვები ამოწურე. თქვენ ამას დამატებას თუ არ ფიქრობთ, შემიძლია რომ მოკლედ ბოლოსკენ წავედით უკვე ჩვენი გადაცემის. მარა არაფერს არ ვიტყვი, უბრალოდ ერთხელ კიდევ შეიძლება გამეორდეთ, რომ აი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს ხშირად სამწუხაროდ ადამიანებს, რატომღაც ზოგადად გენდერულ თანასწორობაზე და გენდერულ საკითხებზე საუბარი რაღაც ისეთ არასერიოზულ თემადაც შეიძლება მიაჩნდეთ და უფრო მნიშვნელოვანი საკითხები ეგონოთ, მაგრამ რეალურად რო ავიღოთ ფაქტიურად ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გენდერ სხვა სხვა ყველაფერს დავიდავანებოთ, გენდერული თანასწორობა ფაქტიურად არის ესეთი მთავარი გზა ერთგვარი ეკონომიკური გაძლიერებისკენ ქვეყნის და ესეთი კეთილდღეობისკენ და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და იგივე გენდერული ბიუჯეტირების მეთოდის დახმარებითაც ფაქტიურად აი
განსხვავებული ჯგუფების აზრების გათვალისწინება ადგილობრივ დონეზე არის უმნიშვნელოვანესი საკითხი და ჩვენ აუცილებლად უნდა მივაღწიოთ ამას, თუ გვინდა რომ უკეთესი გარემო ჰქონდეს და უკეთესი პირობები. Nu ხო სამწუხაროდ აღიქმება ხოლმე გენდერზე საუბრისას მხოლოდ ქალების გულის ხმობენ ადამიანები ოცნებად არ არის ასე ჩვენი გადაცემის ჩაწერამდე ვაკურდებოდი გენდერულ ბიუჯეტირებას სხვა მუნიციპალიტეტებშიც და ერთ-ერთი ასე თქვა რეკომენდაცია სხვა მუნიციპალიტეტების მიმართ მსგავსი საკითხი იყო გამოთქმული რომ თქვათ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში ეწერა ბიუჯეტში თქვათ რა გარკვეული სოციალური დახმარება მარტოხელა დედებისთვის და არ ეწერა თქვათ მარტოხელა მამებისთვის, რომელიც ასევე შესაძლებელი რომ მსგავსი ფაქტები იყოს ხო? გეთანხმებით სრულებით, დიახ. მოკლედ ამის თქვა მინდოდა რომ მოკლედ ქალებს მარტო ქალებს არ ეხებათ გენდერული ბიუჯეტირება და ეხება ზოგადად მოქალაქეებს. და ასევე სხვა სოციალურ ჯგუფებსაც. დიახ, დიახ. მადლობა ჩვენს მოყვარულებას და მსმენელს. შევახსენებ რომ სტუდენტ ყოველდღე სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების ხელშეწყობის ცენტრის ხელმძღვანელი ნინო რუხაძე საუბრობდით გენდერული ბიუჯეტირების მნიშვნელოვნებაზე ადგილობრივი ბიუჯეტირების პროცესში. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და საინტერესო საუბრისთვის. კარგად ძანდებოდეთ.